Მოგესალმებით. Ვიწერთ ჩვენს ტრადიციულ გადაცემათა ციკლს საქართველოს უახლეს ისტორიის. დღევანდელი ჩვენი გადაცემა მიეწონება, როგორც ყოველთვის ტრადიციულად ჩვენ მიმოვიხილავდით საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს უწყებებს, რომელიც იყო საფუძველი იმ პოლიტიკური ძვრებისა, პოლიტიკური და ეკონომიკური და იურიდიული ყველანაირი ძვრებისა, ახლად შექმნილი დამოუკიდებელი სახელმწიფოს. ჩვენ გავიარეთ ნოემბრისა და დეკემბრის თვეები, გაგაცანით, მე გვარების ჩამონათვალს არ ვაკეთებდი იმის გამო, რომ ეს გვარები მაინც თქვენს მიერ აღქმული არ იქნებოდა ისე, როგორც უნდა აღიქვა. საბოლოოდ ამაზე გაკეთდება რეზიუმე, როდესაც ჩავალთ ბოლოში, გაკეთდება რეზიუმე და ყველას გვარები იქნება დასახელებული და არავინ არ გამომრჩება თავისი დამსახურებების მიხედვით, შინ თუ გარეთ. ჩვენ მაგრძელებთ დღეს უკვე პირველი ნომრის გაცნობას, უწყებების პირველ ნომერს. ვეცნობით, ეს უკვე არის 1991 წლის იანვარი. მართალია, ჯერ იანვარი არ დამკარა, მაგრამ ჩვენ ცოტა წინ წრებით მივდივართ აქედან გამომდინარე. დღეს გავეცნობით იმ საინტერესო მასალებს. მე ასევე კვირდებითო გვარებს ჯერ არ ვასახელებ, იმიტომ რომ ეს უბრალოდ ელემენტარულად დროში არ ჩაედება და მე მოგახსენებთ მხოლოდ, რომ შეიქმნა ესა და ეს კომისია, დაინიშნა ესა და დაინიშნენ ამ თანამდებობის პირების გვარებს არ ვასახელებ, მაგრამ მათი სტრუქტურაში ჩართვა როგორ მოხდა და რა სტრუქტურები გარდაიქმნა და რა ახალი შემოვიდა და რა, ამას მე ყველაფერს უკვე გავცნობ. ახლა გავეცნოთ მის ზუსტად პირველი საკითხი არის, პირველი სესია გაიხსნა, ესე იგი ეს არის 5 იანვარს და 5 იანვრის დღეს, ესე იგი იყო ნომერი პირველი საკითხი ქალაქ ცხინვალისა და ჯავის რაიონის ტერიტორიაზე საგანგებო წესების გამოცხადების შესახებ საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს პრეზიდენტის პრეზიდიუმის უკაცრავად დადგენილებაში ცვლილებების შეტანის შესახებ. 1991 წლის 4 იანვარს ქალაქ ცხინვალში 20 ექსტრემისტები თავს დაესხნენ საქართველოს რესპუბლიკის შინაგან საქმეთა სამინისტროს და სახელმწიფო უშიშროების კომიტეტის პასუხისმგებელ მუშაკებს, მიაყენეს მათ ფიზიკური შეურაცხყოფა და წაართვეს აბელური იარაღი. აღნიშნულიდან გამომდინარე, საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს პრეზიდიუმი აადგენს ნაწილობრივ შეიცვალოს ქალაქ ცხინვალსა და ჯავის რაიონის ტერიტორიაზე საგანგებო წესების გამოცხადების შესახებ ჩალებში ჩასული, რას ეკუთვნის საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს პრეზიდიუმის 1990 წლის 12 დეკემბრის დადგენილების მეორე პუნქტი. ქალაქ ცხინვალისა და ჯავის რაიონის ტერიტორიაზე კომენდანტის საათის მოქმედების ხანგრძლივობის ბან განისაზღვროს 19 საათიდან 7 საათამდე, ესე იგი საღამოს 9 საათიდან დილის 7 საათამდე. დადგენილება ძალაში შედის 1991 წლის 6 იანვრიდან. საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარის ზიად გამსახურდა ქალაქი თბილისი 1991 წელი, გახლავთ 5 იანვარი. შემდეგი მოდის უბრალოდ გაგაცნობთ, ესე იგი საქართველოს რესპუბლიკის მეორე დადგენილება, გახლავთ საქართველოს რესპუბლიკის პირველი მოწვევის უზენაესი საბჭოს პირველი სესიის საგანგებო სხდომის შესახებ. ეს არის ფორმალური ხასიათისა, რომ იწყება სხდომები უზენაესი საბჭოს სესიიდან, იხსნება რომელ რიცხვში, რომელ საათზე და მე მგონი ეს გასაგები არის თქვენთვის. შემდეგი არის ქალაქ ცხინვალისა და ნომერი 3, დადგენილება ნომერ 3 საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს პრეზიდიუმისა. ქალაქ ცხინვალისა და ჯავის რაიონის ტერიტორიაზე საგანგებო წესების გამოცხადების შესახებ საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს პრეზიდიუმის დადგენილებაში ცვლილებების შეტანის თაობაზე. შემდეგი გაახლავთ დადგენილება მე-4, ვესნი გრუზიის მთავარი რედაქტორის დანიშნვის შესახებ. და აი ასეთ საკითხებს მე თქვენ უბრალოდ აი ამ ფორმით მოგაწვდით.
შემდეგი საკითხი გახლავთ საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს დადგენილება 50 და 100 მანეთის ღირებულების ფულის ნიშნების შეცვლის ღონისძიებათა განხორციელებლად სპეციალური რესპუბლიკური სადეპუტატო კომისიის შექმნის შესახებ და შეიქმნა კომისია, კომისიას ყავს თავმჯდომარე, კომისიის წევრები და საქართველოს ამაზე ხელს აწერს საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე ზვიად გამსახურდია, ეს გახლავთ, ეს უკვე 23 იანვარი 91 წლის 23 იანვარი გახლავთ. შემდეგი არის საქართველოს ქალის ჟურნალ, საქართველოს ქალის ნომერი მე-6 დადგენილება საქართველოს ქალის მთავარედაქტორად დანიშნვის საკითხი. შემდეგ არის მთავარი რედაქტორისა და შემდეგ არის უკვე თანამდებობიდან განთავისუფლების შესახებ პენსიაზე გასვლასთან დაკავშირებით, ვინც განთავისუფლდა. შემდეგი გახლავთ დადგენილება ნომერი 8 1991 წლის ნიმუშის, ეს ისევ კოპიურებს შეეხება, 50 და 100 მანეთიანი კოპიურებს შეეხება, როდესაც რუსეთმა გამოაცხადა, რომ იქ რაღაც იცვლებოდა, ამასთან დაკავშირებით ეს შეეხო საბჭოთა კავშირში შემავალ ყველა რესპუბლიკას. ჩვენ დროებით ვითვლებოდით, სანამ არ გამოაცხადეთ დამოუკიდებლობას, ჩვენ შემადგენლობაში არ ვითვლებოდით, იმიტომ რომ ჩვენ ჩვენი გერბით, ჩვენი ჰიმნით, ჩვენი დროშით უკვე გამოვედით, მაგრამ აი, ესე იგი, სამანეთო ზონიდან ჯერ გამოსვლა არ მომხდარა, იმის გამო, რომ ჩვენ უნდა შეგვექმნა, ესე იგი, ჩვენი შემოგვეტანა ჩვენი თვითონ ფულადი ერთეული და ფულადი ერთეული შემოტანა ერთ თვეში და ორ თვეში არც ერთ სახელმწიფოში არ მომხდარა, ასე რომ ეს იყო ძალიან ჩვეულებრივი და ნორმალური მოქმედება. და არც არავის არ წამოუყენებია პრეტენზია, იმიტომ პრეტენზიას თუ წამოაყენებდნენ, ისევ საკუთარ თავის მიმართ უნდა წამოეყენებინათ, იმიტომ რომ ეს გამორიცხული არის ამას ფულის დაბეჭდას, ეროვნული ფულის დაბეჭდას, ვალუტის დაბეჭდას ჭირდება საკმაოდ დიდი თანხები, შერჩევა აქ უნდა თვითონ შეიმუშავა, ნუ რა კოპიურებიც უნდა იყოს და ასე შემდეგ, და ეს არის საკმაოდ ისეთი პროცესი, რომელიც დიდი პასუხისგებლობის წინაშე აყენებს თვითონ სახელმწიფოს ფინს და სახელმწიფოს მეთაურს, რომელიც თავად ხელმძღვანელობს ამას და მის უშუალო კონტროლის ქვეშ უნდა მოხდეს ეს ყოველივე. დანარჩენი, რაც დამოკიდებული არის თვითონ მხატვრულ გაფორმებაზე, ეს ფინანსები, ეს ყველაფერი და სად უნდა დაიბეჭდეს რომელ სახელმწიფოში, ეს უკვე ყველაფერი ისე კეთდებოდა, როგორც ზვიად გამსახურდიას ჰქონდა ჩაფიქრებული, მაგრამ რაც მოხდა, კარგად მოგეხსენებათ ეხლა. ხო, ასევე დადგენილება ნომერი 9 გურჯისტანის მთავარი რედაქტორის თანამდებობის დანიშნვის შესახებ და განთავისუფლება საპენსიო ასაკთან დაკავშირებით, თავად განთავისუფლდა სხვა, ვინც იყო მანამდე გურჯისტანის მთავარი რედაქტორი. ახლა გაგაცნობთ მთავარს, რაც ესე იგი საქართველოს რესპუბლიკის პირველი მოწვევის უზენაესი საბჭოს მიერ მიღებული კანონები და დადგენილებები. 1991 წლის 9 იანვარია საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს დადგენილება ნომერი 11 საბჭოთა კავშირის, ეს ძალიან საინტერესო საკითხია და ალბათ თქვენთვისაც ისეთივე საკითხი საინტერესო იქნება, როგორც ყველა ქართველისათვის თუ არა ქართველისათვის. დადგენილება ნომერი 11 საბჭოთა კავშირის პრეზიდენტის, პოლიტბიუროს არჩეული პრეზიდენტი რო ყავდათ გორბაჩოვი, აი გორბაჩოვის 1991 წლის 7 იანვრის ბრძანებულების შესახებ, რა დადგენილება მიიღო საქართველოს რესპუბლიკის უზენაესმა საბჭომ. საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭოს, რომელიც გაეცნო საბჭოთა კავშირის პრეზიდენტის 1991 წლის 7 იანვრის ბრძანებულებას, მიაჩნია პირველი საბჭოთა კავშირის პრეზიდენტის ბრძანებულება, რომელიც არ ცნობს სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის გაოქმების შესახებ საქართველოს რესპუბლიკის 1990 წლის 11 დეკემბრის კანონის იურიდიულ ძალას, ანტიკონსტიტუციური და შემდეგ გარემოებათა გამო. ანი, საქართველოს რესპუბლიკის კანონი იურიდიული ძალის უარყოფა
არ შეუძლია საბჭოთა კავშირის ხელისუფლების არცერთ ორგანოს, რადგანაც საქართველოს რესპუბლიკის კონსტიტუციისა და საბჭოთა კავშირის კონსტიტუციის თანახმად საქართველოს რესპუბლიკა სუვერენული სახელმწიფოა და თავის საზღვრებში ახორციელებს ტერიტორიული უზენაესობას. ფრჩხილები გახსნილია საქართველოს რესპუბლიკის კონსტიტუციის 70-ე მუხლი და საბჭოთა კავშირის კონსტიტუციის 78-ე მუხლი. ფრჩხილები დახურულია, რომლის ძალითაც რესპუბლიკის კანონები, სახელმწიფო ხელისუფლების სხვა აქტები განუხრელად უნდა შეასრულოს საქართველოს ტერიტორიაზე განლაგებულმა ყველა სახელმწიფო და საზოგადოებრივმა ორგანომ, საწარმომ, დაწესებულებამ და ორგანიზაციამ. ბანი საქართველოს რესპუბლიკის კონსტიტუციისა და საბჭოთა კავშირის კონსტიტუციის თანახმად რესპუბლიკის უზენაეს საბჭოს უფლება აქვს გადაწყვიტოს ეროვნულ სახელმწიფო მოწყობის ყველა საკითხი. საქართველოს რესპუბლიკის სახელმწიფო ხელისუფლების უმაღლესმა ორგანომ ისარგებლა აღნიშნული უფლებით და გააუქმა თავის დროზე არაკანონიერი შექმნილი სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქი, სადაც ამჟამად ექსტრემისტები და სეპარატისტები ეწემიან არამარტო იქ მცხოვრები მკვიდრი ქართველი მოსახლეობის აშკარა დისკრიმინაციას და შევისწორებას, არამედ ცდილობენ საქართველოს მოწყვიტონ ეს რეგიონი. განი საბჭოთა კავშირის კონსტიტუცია ითვალისწინებს, რომ საბჭოთა კავშირის უზენაესი საბჭო უფლება მოსილია და ამტკიცოს ახალ ავტონომიურ ფორმირებათა შექმნა. ფრჩხილები გახსნილია 73-ე მუხლის მეორე პუნქტი. ფრჩხილი დახურულია, ამ საკითხის გადაწყვეტა კი მოკავშირე რესპუბლიკის პრეროგატივაა. ფრჩხილი გახსნილია საქართველოს რესპუბლიკის კონსტიტუციის 72-ე მუხლის მესამე პუნქტი. ფრჩხილები დახურულია, ავტონომიური ოლქის გაოქმების ფაქტის დამტკიცების საკითხი არ დასმულა საბჭოთა კავშირის სახელმწიფო ხელისუფლების უმაღლესი ორგანოების წინაშე, ვინაიდან ამგვარი წესი არ არის გათვალისწინებული არც საბჭოთა კავშირის კონსტიტუციითა და არც საქართველოს რესპუბლიკის კონსტიტუციით. ჭალები გახსნილია საბჭოთა კავშირისა და ფედერაციის სუბიექტებს შორის უფლებამოსილებათა გამიჯვნის შესახებ. ჭალები დახურულია, 1990 წლის 26 აპრილის კანონი მთელი თავისი ანტიკონსტიტუციურობის მიუხედავად ასევე არ ითვალისწინებს ავტონომიური ოლქის გაოქმების ფაქტის დადასტურებას. საბჭოთა კავშირის უზენაესი საბჭო ვალდებულია საბჭოთა კავშირის კონსტიტუციის 97-ე მუხლიდან ამოიღოს დებულება საქართველოს რესპუბლიკის შემადგენლობაში სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის ყოფნის შესახებ და ამით საბჭოთა კავშირის კონსტიტუცია შეუსაბამოს იურიდიულ და ფაქტობრივ სინამდვილეს. მეორე, საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო არ აკნინებს ეროვნებებისა და ხალხების თვითგამორკვევის უფლებას სახელმწიფოებრივი ერთეულის შექმნისათვის, ამასთან დაუშვებლად მიიჩნევს ამ უფლების გავრცელებას საქართველოში მცხოვრებ იმ ეროვნულ უმცირესობებზე, რომელთაც საკუთარი სახელმწიფოებრიობა გააჩნიათ. საქართველოს ფარგლებს გარეთ საერთაშორისო სამართალს კი მათ ანიჭებს მხოლოდ ეროვნულ კულტურული ავტონომიის უფლებას და თანასწორ უფლებიანობას ცხოვრების ყველა სფეროში. ფრჩხილები გახსნილია ადამიანის სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებების შესახებ საერთაშორისო პაქტი 27-ე მუხლი, ახლახან მიღებული პარიზის ქარტიის ახალი ევროპისათვის და სხვა აქტები, რაც საქართველოში ყოველთვის იყო და არის უზრუნველყოფილი ყველა ერის წარმომადგენლებისათვის. აღსანიშნავია ისიც, რომ ყოფილი ოლქის გარდა, სადაც 65,000 ოსი ეროვნების მოქალაქე ცხოვრობს, საქართველოს სხვა რაიონებში 100,000-ზე მეტი ოსი ეროვნების მოქალაქეა დასახლებული, რომლებიც ყველა სამოქალაქო და ეკონომიკურ-კულტურული უფლებებით სარგებლობენ. შემდეგი გახლავთ მესამე. მიუღებელია საბჭოთა კავშირის ხელისუფლების უმაღლესი ორგანოების და პირადად საბჭოთა კავშირის პრეზიდენტის პოზიცია, ვინაიდან ყოფილი სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის სახალხო დეპუტატთა საბჭოს სეპარატისტულ მოქმედებათ მთელ დროის განმავლობაში, როდესაც მან მიიღო საქართველოს ტერიტორიული დაქუცმაცებისაკენ მიმართული აშკარა ანტიკონსტიტუციური აქტები. ფრჩხილი გახსნილია 1990 წლის 20 სექტემბრისა და 16 ოქტომბერს. ფრჩხილი დახურულია, საკავშირო ორგანოებმა არავითარი ოფიციალური რეაგირება არ მოახდინეს. მხარი არ დაუჭირეს საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭოსა და მის პრეზიდიუმს, რომელმაც საოლქო საბჭოს მოქმედებანი ანტიკონსტიტუციურად გამოაცხადეს სწორი საბჭოთა კავშირის კონსტიტუციის ძალით, რასაც ასე ხშირად იშველიებს საბჭოთა კავშირის პრეზიდენტი. საბჭოთა კავშირის კონსტიტუციას თუ
დაავერც მონებით საბჭოთა კავშირისა და უწინარეს ყოვლისა საბჭოთა კავშირის პრეზიდენტის ამოცანა უზრუნველყო საბჭოთა კავშირის კონსტიტუციით განმტკიცებული მოკავშირე რესპუბლიკების სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა. ხელისუფლების საკავშირო ორგანოები ფაქტობრივად აქეცებენ ოს სეპარატისტებს არაკანონიერი ქმედებისათვის. 9 დეკემბერს ჩატარდა არჩევნები არაკანონიერად შექმნილ ეგრეთ ბრჭყალებში რესპუბლიკაში. ამ შემთხვევაში საბჭოთა კავშირის პრეზიდენტმა საბჭოთა კავშირის უზენაესის საბჭოს პრეზიდიუმმა და თვით უზენაესმა საბჭომ დუმილი ამჯობინეს. საბჭოთა კავშირის პრეზიდენტმა მხოლოდ მას შემდეგ მოახდინა რეაგირება, რაც საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭო იძულებული გახდა გაეუქმებინა სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქი, რომელიც ფაქტობრივად გაუქმდა ავტონომიური ოლქის საქართველოსგან დამოუკიდებელ რესპუბლიკად გარდაქმნის შესახებ საოლქო საბჭოს გადაწყვეტილებით. საგულისხმოა, რომ რეგიონში საგანგებო მდგომარეობის შემოღება განაპირობა საკავშირო ორგანოების მიმნებებლობამ, რითაც ისარგებლეს ოსმა სეპარატისტებმა და ქალაქ ცხინვალში მოკლეს და დაჭრეს საქართველოს რესპუბლიკის სამართალდამცავი ორგანოების რამოდენიმე წარმომადგენელი, მიუხედავად იმისა, რომ იქ იმყოფებოდა დრენ საბჭოთა კავშირის შინაგან საქმეთა სამინისტროს შინაგანი ჯარები. ექსტრემისტებმა, რომლებიც განაგრძობენ ცენტრის მხარდაჭერას, წესად გაიხადეს თავდასხმა საქართველოს რესპუბლიკის შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებზე, რომელთაც ეკისრებათ საგანგებო მდგომარეობის პირობებში საზოგადოებრივი წესის უზრუნველყოფის ძირითადი ამოცანა და მძევლებათაც ახლავთ ისინი. ისეთი ვითარება შეიქმნა, რომ საქართველოს რესპუბლიკის შინაგან საქმეთა სამინისტროს ძალები მოკლებული იყვნენ შესაძლებლობას ამოიღოთ იარაღი, რომელიც დიდი რაოდენობით გააჩნია აღვირახსნილს ექსტრემისტებს. ყოველგვარ მორალურ და იურიდიულ საფუძველს არის მოკლებული საბჭოთა კავშირის პრეზიდენტის 1991 წლის 9 იანვრის ბრძანებულების მოთხოვნა, რომლის თანახმად რეგიონიდან გაყვანილი უნდა იქნეს ყველა შეიარაღებული ფორმირება, გარდა საბჭოთა კავშირის შინაგან საქმეთა სამინისტროს შინაგანი ჯარებისა. რეგიონში არ არის არავითარი ბრჭყალებში შეიარაღებული ფორმირება, ბრჭყალები დახურულია, გარდა ოსი ექსტრემისტებისა, რომლებიც საბჭოთა კავშირის შინაგან საქმეთა სამინისტროს ჯარების მიმნებებლობის გამო ნადირობენ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებზე, რის თაობაზეც ბრძანებულებაში რატომღაც არაფერია ნათქვამი. მილიციის ქვედა ნაყოფები შინაგან საქმეთა სამინისტროს ორგანოების შემადგენელი ნაწილია და პროფილაქტიკური და ოპერატიული საგამოძიებო ღონისძიებებს ახორციელებს რეგიონში ვითარების სტაბილიზაციისათვის. საგანგებო მდგომარეობის უზრუნველსაყოფად საქართველოს რესპუბლიკის შინაგან საქმეთა სამინისტროსა და საქართველოს სახელმწიფო უშიშროების კომიტეტის ძალების გამოყენება უშუალოდ არის გათვალისწინებული, როგორც საქართველოს რესპუბლიკის, ასევე საბჭოთა კავშირის კანონმდებლობით ეს რესპუბლიკის ერთ-ერთი ძირითადი სუვერენული უფლებაა და ხელისუფლებას არც ერთი საკავშირო ორგანო საბჭოთა კავშირის პრეზიდენტს კი არ აქვს უფლება შეზღუდოს რესპუბლიკის კომპეტენცია, უზრუნველყოს თავისი ტერიტორიის ფარგლებში წესების დამყარება, მით უმეტეს რომ საგანგებო მდგომარეობის შემოღება მართლზომიერად ცნეს შესაბამისმა საკავშირო ორგანოებმა. პრეზიდენტის ბრძანებულების ტრაგიკულმა შედეგებმა თავი იჩინა მისი გამოქვეყნებიდან უკვე რამოდენიმე საათის შემდეგ. ამ აქტით გამხნევებული ადგილობრივი ექსტრემისტები თავს დაესხნენ საქართველოს რესპუბლიკის მილიციის მუშაკებს, არის რამ ადამიანთა მსხვერპლი. ნიშანდობლივია, რომ ბრძანებულება ერთი მსუხრი სადავოს ხდის საქართველოს რესპუბლიკის კანონსა, მიუთითებს მთელი რიგი ღონისძიებების გატარებაზე, ხოლო მეორე მხრივ დუმილით უვლის გვერდს ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის საბჭოთა დემოკრატიული რესპუბლიკის სტრუქტურების ლიკვიდაციის აუცილებლობას. საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო ადგენს: პირველი, დაადასტურდეს საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს 1991 წლის 11 დეკემბერს მიღებული სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის გაუქმების შესახებ საქართველოს რესპუბლიკის კანონის იურიდიული ძალა. მეორე, საბჭოთა კავშირის სახელმწიფო ხელისუფლების უმაღლესი ორგანოების წინაშე დაისვა საკითხი საბჭოთა კავშირის კონსტიტუციის 97 მუხლში შესაბამის ცვლილებათა შეტანის შესახებ. მესამე, ცნობად იქნეს მიღებული, რომ საბჭოთა კავშირის პრეზიდენტის ბრძანებულებამ არაკანონიერად აღიარა ყოფილი სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქი, სახალხო დეპუტატთა საბჭოს მიერ მიღებული აქტები, ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის საბჭოთა დემოკრატიული რესპუბლიკის შექმნის შესახებ. მეოთხე, არაკანონიერად იქნეს მიჩნეული ბრძანებულების მოთხოვნა
რეგიონიდან საქართველოს რესპუბლიკის შინაგან საქმეთა სამინისტროს მილიციის ქვედანაყოფების გამოყვანის შესახებ, ვინაიდან ისინი მოქმედებენ საქართველოს ტერიტორიაზე და იცავენ საზოგადოებრივ წესრიგს მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად. მეხუთე, საქართველოს რესპუბლიკის შინაგან საქმეთა სამინისტრომ და სახელმწიფო უშიშროების კომიტეტმა განაგრძონ ქალაქ ცხინვალსა და ჯავის რაიონის ტერიტორიაზე საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების შესახებ კანონი ჭალებში რასაკვირველია საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭოს 1990 წლის 12 დეკემბრს დადგენილებით მათზე დაკისებულ მოვალეობათა შესრულება. მეექვსე, მიჩნეულ იქნეს საბჭოთა კავშირის პრეზიდენტის 1991 წლის 7 იანვრის ბრძანებულება საქართველოს რესპუბლიკის საშინაო საქმეებში უხეს შარევად, მისი ტერიტორიული მთლიანობის ხელყოფად, რესპუბლიკისა და მისი ხალხების სუვერენულ უფლებათა უპირობლყოფად, რაც ნათლად გამოვლინდა საქართველოს რესპუბლიკის ოფიციალურ სახელწოდების დამახინჯებაშიც. ბრძანებულებაში გამოყენებულია ძველი დასახელება საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა. ესე იგი, მეშვიდე, ხელისუფლების უზენაესობისა და ტერიტორიული მთლიანობის უხეში ხელყოფა აუკრძალო დემოკრატიული წესით არჩეულ ხელისუფლებას, უზენაეს ორგანოს, საკუთარი სამართალდამცავი ორგანოების მეშვეობით აკონტროლებდეს ქვეყნის ტერიტორიის გარკვეულ ნაწილს. იმ შემთხვევაში, თუ რეგიონში განლაგებულია საბჭოთა კავშირის შინაგანი ჯარები, შეესდებიან ძალის გამოყენებით დაატოვებინონ საქართველოს რესპუბლიკის სამართალდამცავ ორგანოებს, ანუ შვილი რეგიონი. ეს ქმედება შეფასებული იქნება როგორც ცენტრის მიერ საქართველოს წინააღმდეგ ომის დაწყება. ამ აქციის შესაძლო შედეგებისათვის მსოფლიო საზოგადოების წინაშე მთელი პასუხისგებლობა დაეკისება საბჭოთა კავშირის უმაღლეს ხელისუფლებას და პირადად საბჭოთა კავშირის პრეზიდენტს. მერვე, ეს დადგენილება ძალაში შედის მიღებისთანავე საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე ზვიად გამსახურდია ქალაქი თბილისი 1991 წლის 9 იანვარი. შემდეგი გახლავთ 91 წლის საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭოს დადგენილება ნომერი 12 საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭოს დეპუტატების უფლებამოსილების ცნობის შესახებ. ეს ჩვენთვის პიროვნებები არის და ამაზე არ დავკარგავთ ჩვენ იმას. შემდეგი არის საქართველოს რესპუბლიკის კანონი 18 გარდამავალ პერიოდში ადგილობრივი მმართველობის შესახებ. ადგილობრივი მმართველობის ორგანოებს თქვენ მოგეხსენებათ, ეს არის ადგილობრივი მმართველობისა და თვითმმართველობის ორგანოები, პრეფექტურები და აქედან გამომდინარე უკვე სახელმწიფო საქართველოს დამოუკიდებელი სახელმწიფო იწყეს გადასვლას სხვა სტრუქტურებზე და აქ უკვე გავიცნობთ მმართველობის ფორმებს, ესე იგი ეს როგორ უნდა მოხდეს გარდამავალ პერიოდში. რასაკვირველია, ესე იგი ზოგად მუხლი პირველი ადგილობრივი მმართველობა, რომ ადგილობრივი მმართველობა არის საქართველოს რესპუბლიკის სახელმწიფო ხელისუფლებისა და მმართველობის შემადგენელი ნაწილი, რომლის მიზანია არსებული ადმინისტრაციულ ტერიტორიული ერთეულებში უზრუნველყოს გარდამავალი პერიოდის ამოცანების გადაწყვეტა. შემდეგი გახლავთ ადგილობრივი მმართველობის მეორე ადგილობრივი მმართველობის ორგანიზაციისა და საქმიანობის პრინციპები და აქ არის მთლიანად მითითებული რა პრინციპებით უნდა ხელმძღვანელონ. შემდეგი თავი გახლავთ მეორე ადგილობრივი მმართველობის ორგანოები და მათი უფლებამოსილება. მუხლი მესამე ადგილობრივი მმართველობის სისტემა, ეს იგი სოფლის დაბას თემსმის, შემდეგ დაქვემდებარების და ვის უნდა ექვემდებარებოდნენ მოსახლეობის მიერ არჩეული ხელისუფლების წარმომადგენლები, ადგილობრივი ორგანო როგორი უნდა იყოს, ესე უნდა იყოს სააკრებულო, შემდეგ უნდა იყოს, ესე იგი გამგებელი, ასევე არჩეული უნდა იყოს, ასევე აღმასრულებელი ორგანო, გამგეობა უნდა იყოს და ასე შემდეგ. აქ უკვე რესპუბლიკური დაქვემდებარების ავტონომიურ ოლქებში, რაიონებსა და რესპუბლიკური ადგილობრივი მმართველობის ორგანოები, ხელისუფლების წარმომადგენლობრივი ორგანო იქნება რაიონის საკრებულოს. იქ განსხვავება ასეთი არის, იქ ადგილობრივად ის მოგახსენეთ, რომ იქ არ იყო ნათქვამი რაიონული, აქ უკვე რაიონული საკრებულო. შემდეგი არის სახელმწიფო მმართველობის ადგილობრივი ორგანო პრეფექტურა, რომელსაც პრეფექტი მეთაურობს. შემდეგ უკვე არის საზოგადოებრივი თვითმმართველობის ორგანოები, რაიონის საკრებულოს წევრები და ასე შემდეგ.
ასევე სოფელში და რაიონულ დაქვემდებარების ცენტრებში არიან საკრებულოს მდივნები. სოფელში თეფს თემი დაბა არის ასევე ესე იგი რაიონულ და რაიონს ექვემდებარებიან და საკრებულოს შემადგენლობაში არჩეული წევრები, რომელთა რაოდენობას განისაზღვრება საქართველოს რესპუბლიკის კანონმდებლობით, ეს დამოკიდებულია მათ ესე იგი როგორია დასახლება. შემდეგი ავტონომიურ რესპუბლიკებთან მიმართებაში კი არის დაქვემდებარების ქალაქი, ადგილობრივი მმართველობის ორგანოები შემდეგია. ესე იგი წარმომადგენლობითი ორგანოები ქალაქის საკრებულო, მმართველობის ადგილობრივი ორგანოები პრეფექტურა, რომელსაც პრეფექტი მეთაურობს, საზოგადოებრივი თვითმმართველობის ორგანოები და ქალაქის საკრებულოს წევრები არიან მოსახლეობის მიერ არჩეული ქალაქის რაიონის საკრებულოს მდივნები. საკრებულოების მიერ თავიანთი შემადგენლობიდან არჩეულები არიან წევრები, რომელთა რაოდენობა ასევე განისაზღვრება რესპუბლიკის კანონ საქართველოს რესპუბლიკის კანონმდებლობით. შემდეგ გავდავდივართ, ესე იგი მთლიანად აქ არის უკვე როგორი დაკომპლექტება უნდა მოხდეს აქ საკრებულოების და განაწილება როგორ უნდა მოხდეს მათი ხელმძღვანელობის მიერ უფლებამოსილებებისა. ეს გრძელდება, საკმაოდ საინტერესო ჩამონათვალი არის აქ, თუ როგორ უნდა გაკეთდეს. ეს არის მთელი კანონი, რომელიც არის აღმასრულებელი ხელისუფლების ჩამოყალიბებისა საქართველოს საერთოდ მთელ ტერიტორიაზე და აქედან გამომდინარე უკვე აქ არის არამხოლოდ ეს დან არჩევა ყოველივე, ეს არის უკვე უმაღლესი ფორმა დემოკრატიის, უმაღლესი ფორმის გამოხატულება და შემდგომ უკვე ესე იგი პოლიტიკური თვალსაზრისით და დანარჩენი უკვე რაც აქვე შეტანილი არის და ეკონომიკური თვალსაზრისით რა ქმედებები უნდა იყოს ესე იგი გატარებული ყველა რაიონში, ყველა თემი დაბა და ასე შემდეგ, ესე იგი სადაც უკვე რაზეც მე უკვე მქონდა ლაპარაკი. აგერ არის ადგილობრივი მმართველობის ეკონომიკური საფუძვლები. ეკონომიკური საფუძვლები არის შემდეგი: ადგილობრივი მმართველობის ეკონომიკური საფუძვლები, საკრებულოს ტერიტორიის ბუნებრივი რესურსები, მიწა, მისი წიაღი, წყალი, ტყე, მცენარეთა ცხოველთა სამყაროს ადგილობრივი და სხვა სახის საკუთრება, რომელიც ადგილობრივი მმართველობის შემოსავლის წყარო და შესაბამისი ტერიტორიის მოსახლეობის სოციალურ-ეკონომიური მოთხოვნილებების დაკმაყოფილების საშუალებაა. ადგილობრივი მმართველობის უფლება ბუნებრივ რესურსებზე და ობიექტებზე, რომლებიც არ განეკუთვნებიან ადგილობრივ საკუთრებას, განისაზღვრება მოცემული კანონითა და საქართველოს რესპუბლიკის და ავტონომიური რესპუბლიკის კანონმდებლობით. ადგილობრივი საკუთრება შემდეგ არის აქ გამოყოფილი, ესე იგი ქონება ადგილობრივი საკუთრებას რა შეადგენს და სახელმწიფო საკუთრება თუ რა არის. შემდეგი არის ადგილობრივი საკუთრების წარმოშობის საფუძვლები და ესე იგი განსასრული წესით მმართველობის სახელმწიფო საკუთრების გადმოცემა როგორ შეიძლება მოხდეს. ასევე მუხლი არის ადგილობრივი მეურნეობა, ეს ადგილობრივი მეურნეობები ძირითადად რომელიც განლაგებული არის იმ ტერიტორიაზე სადაც ეს საქართველოს ტერიტორიას ეხება. შემდეგი გახლავთ, ესე იგი თქვენ არ იფიქროთ რომ აქ არის მხოლოდ მიწა და ეს აქ ყველაფერი არის გათვალისწინებული, ამ გათვალისწინ ამაში იგულისხმება ყველაფერი დაწყებული: მიწა, ჰაერი, წყალი, ყველა საშუალებები და ასევე თვითონ ის საკუთრება, რომელიც უნდა კონდეს, თუ არა აქვს, უზრუნველყოფილი უნდა იყოს სახელმწიფოს მიერ ყველანაირი ტრანსპორტით, ყველა იმ უფლებებით, რომელიც ადამიანს, ნებისმიერ ადამიანს, ერთკაციანი მოსახლეობას რო იყოს, მასაც კი იგივე ეკუთვნის, რაც დაუშვათ 10,000 კაციანი მოსახლეობისათვის. ასევე კანონი არის ერთი ყველასათვის. აი აქ არის მითითებული, რომ საბინაო კომუნალური მეურნეობა, სამრეწველო, სასოფლო-სამეურნეო, სამშენებლო, კავშირგაბმულობა, სამედიცინო, განათლება, კულტური, საყოფაცხოვრებო, სატრანსპორტო, სარემონტო, სამშენებლო, ბუნების დაცვის, სოციალური უზრუნველყოფის, სპორტული, რეკრეაციული და სხვა საწარმოები, ორგანიზაციები და დაწესებულებები. ესე იგი შემ
შემდეგ არის უკვე თუ რა კომპეტენცია გააჩნია მართულობის ეკონომიკას, რა კომპეტენციით უნდა მიმდინარეობდეს, შემდეგ რომ ადგილობრივი მართულობის ორგანოების მოვალეობები არის შეტანილი, რა ევალებათ მათ და რაზე არიან ისინი მთლიანად პასუხისმგებლები. შემდეგი არის მე-12 მუხლის ადგილობრივი მართულობის ორგანოების ურთიერთობა იმ საწარმოებთან, ორგანიზაციებთან, დაწესებულებებთან, რომლებიც არ წარმოადგენენ ადგილობრივ საკუთრებას. შემდეგი მუხლი გახლავთ ადგილობრივი მართულობის ფინანსური ბაზა, ეს ასევე მისი სისტემა, როგორ უნდა მოხდეს, ესე იგი ფინანსების, ესე იგი ბიუჯეტის გადანაწილება და ეს სახსრები როგორ უნდა იყოს განაწილებული ყველა ესე ორგანიზაციებზე თუ კერძო პირებზე და ასე შემდეგ, მათი ნებაყოფლობით შენატანებთან საცეხება და ყველაფერი, ესე იგი მოიცავს აი ეს თავი, ეს მუხლი. მუხლი მე-15, ადგილობრივი ბიუჯეტის შემოსავლები. Ადგილობრივი, ესე იგი წაგიკითხავთ, ადგილობრივი ბიუჯეტის შემოსავლები იქნება მოცემულ ტერიტორიაზე მყოფი საწარმოების ორგანიზაციების დაწესებულების მოსახლეობის გადასახადისაგან და გადაიხლება საქართველოს რესპუბლიკის საგადასახადო კანონის შესაბამისად, აგრეთვე სხვა შემოსავლისა და შენატანებისაგან, რომლებიც მართულობის ადგილობრივი ორგანოების გადაწყვეტილების შესაბამისად ამოიღება ზემდგომი ბიუჯეტიდან მიღებული სესხებიდან, დოტაციებიდან და საბანკო კრედიტებიდან. ანარიცხები სახელმწიფო გადასახადებიდან ადგილობრივ ბიუჯეტში განისაცვლება შესაბამისი კანონმდებლობით დადგენილი სტაბილური ნორმატივებით. შემდეგი მუხლი გახლავთ ადგილობრივი ბიუჯეტის ხარჯები ყველა რაიონსა და ყველა დაბას, ყველა თემს, აქ ასევე იგულისხმება ამაში ავტონომიური რესპუბლიკები, რომ ყველას თავისი ბიუჯეტი აქვს. ბიუჯეტი კი განისაზღვრება იმით, მოსახლეობის რაოდენობითა და იმ წარმოება დაწესებულებებით, რომელიც არის განლაგებული იმ ტერიტორიებზე. აქ შედიან ასაკს არ არჩიშობა, მოსახლეობა იგულისხმება ახალშობილიდან პენსიონერის დასრულებული. შემდეგი არის მე-17 მუხლი, სავალუტო ფონდი, ადგილობრივი მართულობის სავალუტო ფონდი, ადგილობრივი მართულობის ორგანოები საქართველოს რესპუბლიკის კანონმდებლობის შესაბამისად ქმნიან სავალუტო ფონდებს მათ ტერიტორიაზე განლაგებული საწარმოების და ორგანიზაციების ვალუტის შემოსავლიდან. შემდეგი გახლავთ მე-18 მუხლი, ადგილობრივი მართულობის ორგანოების საგადასახადო უფლებები. Ადგილობრივი მართულობის ორგანოებს საქართველოს რესპუბლიკის თანამდებობის შესაბამისად შეუძლია დააწესონ ან გააუქმონ ადგილობრივი გადასახადები და შენატანები. აქ უკვე მოსახლეობის უზრუნველყოფაზე არის დამოკიდებული, რომ მათ უფრო შეუმსუბუქონ ქონეს ყოველგვარი გადასახადები თავიდან აცილონ და რაც შეიძლება მინიმალურ დონეზე დაიყონო ყოველივე ის, რაც დღეს საქართველოში არ ხდება და არც მომხდარა მას შემდეგ, რაც დამხობილ იქნა კანონიერი ხელისუფლება პირიქით ტურისტის იბრძოდნენ. მე ამაზე შემდგომ გადაცემაში მოგახსენებთ. შემდეგი გახლავთ მუხლი მე-19, ურთიერთობა რესპუბლიკურ და ადგილობრივ ბიუჯეტს შორის. ეს ძალიან საინტერესო საკითხი არის, ვინაიდან ბიუჯეტი, რომელიც დგება დაახლოებით აი ესე არის, ასე ზვიად გამსახურდიათვის ასე იყო, რომ სექტემბრის თვეში უკვე წარმოდგენილი უნდა ყოფილიყო ფინანსთა სამინისტროს მიერ ბიუჯეტი, სახელმწიფო ბიუჯეტი, რომელიც უნდა დაემტკიცებინა მერე შემდეგ საფინანსო საბიუჯეტო კომისიას, უზენაესი საბჭოს, ან შეეტანა შენიშვნები გარკვეული სახით და შემდეგ ეს უკვე თუ ერთხვად იქნებოდა დამტკიცებული და მიღებული, ეს იქნებოდა უკვე განსასრული მომავალი წლის, ეს იგი შემდგომი წლის სახელმწიფოს ბიუჯეტი. ეს სახელმწიფო ბიუჯეტი მთლიანად მოიცავდა სახელმწიფოს ტერიტორიაზე განლაგებულ ყველას და ყველა სტრუქტურას, რომელზეც მე უკვე თქვენ გესაუბრებით, და აი აქვე არის, ესე იგი, ურთიერთობა რესპუბლიკურ და ადგილობრივ ბიუჯეტებს შორის. არის ჩამონათვალი აქ არ არის, მაგრამ ცალკე დოკუმენტაცია არსებობს ამის შესახებ, რომელ რაიონს რამდენი ეკუთვნის ბიუჯეტი, რამდენი ეკუთვნის, ამას ყველაფერს, ეს ყველაფერი დადგენილ ვადებში იყო, დადგენილი თანხები იყო და ეს ყველაფერი გადაეცემოდა ისე, როგორც მიღებულ იქნა უზენაესი საბჭოს სესიაზე.
Acelo urtier toba Republicul dat hulvri biuget epșori se regulir deba sa cartolis Republicis canonit sa biuget uclebe bisada gada sa hade bisce saheb. Sa cartolis Republicis uzene si sa psu stau jdomare ziua tram sa hotel calaki twilsi otrozda tertuenti twis ozdatsra ian vari. Shemdegi gahlav, Sakartvelos Respublikis kanoni numeri 15, Sakartvelos Respublikis konstitucis zirdat kanonshi tsulebebisa da damatebebis shesakheb. Tven kargat mogekhsenebat ekha tsulebebi da damatebebi zirdat kanoni gulisveva imis gamo rom ak zirdat kanonshi faktobrivat dafiksirebuli iqo sabchota kavshiris da Sakartvelos Sotsialisturi Respublikis da ase shemdeg da ai es ყველაფერი ამოღებული არის და არის ისე როგორც საჭიროა. Დაუშვათ აი მაგალითისათვის წაგიკითხავთ ერთს და მე მგონი უკვე გასაგები უნდა იყოს დანარჩენი რასაც მოიცავს. Რომ სიტყვები დაუშვათ აი მეორე ნაწილში ან მეოთხე, მეხუთე, ესე იგი მეხუთე საკითხი 46-ე მუხლი. Numărul meu de națiuni situat să aibă deputată să aibă bine ținutul să aibă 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 se vi-ar gava cine emiserom ac mati ca cens constituția și figurii reptis au șat sapte de cașiri an sapte de cașiri somel ad socialisturi Republicii Sahit Sakartvelo. Shemdegi gahlav Sakartvelos Respublikis kanoni numeri 16 Sakartvelos Respublikis khelisuflebis adgilobri organebis sakrebulot archevnebis shesakheb ak aris kide upro ganurtsobili განრწობილი გახლავთ ეს მე-16-ე ერთი წუთით მე-16-ე ცელდება ახლავენ 16-ე და იმდენად მოცულობითი არის რომ აქ არის დაწვრილებით ყველაფერი ის რაც მე მოგახსენეთ იმის შემდეგ განრწობა არის აბსოლუტურად ყველა სიტყვა არის გასაგებია ყველასათვის დაინტერესებული პირისათვის თუ იმ პიროვნებებისათვის რომლებიც შემდეგ უკვე არჩეულ იქნებიან საკრებულოში ასე რომ ეს ამას მთლიანად ეს იგი ეთმობა რაღაც 40 გვერდი და მე მგონი აქ უკვე ვისაც გაინტერესებს მე შეგვიძლია მოგითითოთ რომ მე-16 კანონი მე-16 1991 წლის უწყებები ნომერი 1 შემდეგი საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს დადგენილება Sakartvelos Respublikis Sakartvelos numeri 17 Sakartvelos Respublikis khelisuflebis adgilobrivi organoebis sakrebulobis archevnebis shesakheb Sakartvelos Respublikis kanonis samokvedot shemoghebisa da sakrebulobis archevnebis danishnis taobazi ak uke es es qolaperi gatanil ikna uzenais sabjos sesiebze amas daetu sakot didi dro აქ არის 29 იანვარი მითითებული, ესე იგი დაიწყო სადაც იანვრის 9 რიცხვიდან და 29 იანვრამდე ეს მუდმივი განხილვის საგანი იყო, საკითხი იყო უკაცრავად და აქედან გამომდინარე მიიღეს საბოლოოდ გადაწყვეტილება, რომელიც მე თქვენ დადგენილება, რომელიც მე თქვენ უნდა გაგართოთ საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო ადგენს. Პირველი საქართველოს რესპუბლიკის კანონი საქართველოს რესპუბლიკის ხელისუფლების ადგილობრივი ორგანოების საკრებულოების არჩევნების შესახებ საგამოქვედოდ შემოღებულ იქნეს გამოქვეყნებისთანავე. Მეორე საქართველოს რესპუბლიკის ხელისუფლების ადგილობრივი ორგანოების საკრებულოების არჩევნები 1991 წლის 3 მარტის ნათლად დაინიშნოს 31 მარტს. თქვენ მოგეხსენებათ, რომ 31 მარტს რეფერენდუმთან ერთად ჩატარდა ადგილობრივი მმართველობის ორგანოების, ადგილობრივი მმართველობისა და თვითმმართველობის ორგანოების არჩევნები.
და ერთდროულად მოხდა აი ეს ყველაფერი ისე მოწესრიგებულად და ისე კანონზომიერად და მოსახლეობაც ისეთი მომზადებული შეხდა რომ ფაქტობრივად ჩაიარა ამან ძალიან მშვიდად, წყნარად, ისე რომ ძალიან პოლიტიზირებული მოსახლეობა იყო საქართველოში და ეხაც ასე მიმაჩნია მე მოსახლეობას გულისხმო. Da, amitom ucis საქართველოს 20 წელიწადია ვერავინ ვერ გადააბიჯა იმ ზღვარს, რომელიც ზღვარის დადებული იქნა 1990 წლის 28 ოქტომბრის არჩევნებში, სადაც საქართველომ უკვე თავისი სიტყვა თქვა და იმ სიტყვას არასოდეს არ გადავა არც ერთი მოქალაქე, იმიტომ რომ მათ იწამეს, ირწმუნეს და თავისი უშუალოდ თავისი პიროვნული მოქალაქეობრივი ვალი გაიგეს იმისათვის, რომ არჩევნებში მიიღეს მონაწილეობა და ამ არჩევნებმა გადაწყვიტა სწორედ საქართველოს მომავალი. აქედან გამომდინარე, შემდეგ არის უკვე კანონი მე-18 რეფერენდუმის შესახებ. რეფერენდუმთან დაკავშირებითაც არის ესე იგი ეს ძალიან რთული პროცედურა გახდა თქვენ ყველას მოგეხსენებათ. ყველა მოსახლისთან სათითაოდ უნდა მისულიყავე და ყველა მოქალაქისთვის გაგეცნო საერთოდ სიტყვა რეფერენდუმი, ეს მნიშვნელობა, მისი არსი, მისი სამომავლო შედეგები და თავისთავად რისი შესაძლებლობა ეძლეოდა საქართველოს და რისი უფლებები ჰქონდა უკვე რის უფლებებს მოვიპოვებდით რეფერენდუმი თუ ჩაივლიდა ისე, რომ ხალხის უმრავლესობა მხარს დაუჭერდა რეფერენდუმზე გამოტანილ წინადადებებს. ეს იყო ორი წინადადება, რეფერენდუმზე მეცალკე მოიქნება საუბარი, მაგრამ აქ უკვე სამდაზადისი დიდი ხნის დაწყებულია. მე თქვენ მოგახსენეთ, რომ ზვიად გამსახურდია გარდამავალი პერიოდი, რომ გამოაცხადა, სწორედ გარდამავალი პერიოდი გახდა მზადება მომავალი რეფერენდუმისათვის. სესია ჩატარდა 14 ნოემბერს, 14 ნოემბერს გამოცადდა გარდამავალი პერიოდი და შემდეგ უკვე ახლა შემოვიდა კანონი იმისათვის, რომ უნდა დაიწყოს სამზადისი და დაწყებული იყო კანონები, მიღებულია, აქ არის უკვე დასტური იმისა, რომ მიღებულია ყოველივე ეს, მაგრამ ამას უკვე განხორციელება ჭირდება პრაქტიკული და პრაქტიკულ განხორციელებას კი ჭირდება რამოდენიმე თვე. Da, ეს რამოდენიმე თვე გახდა ზუსტად 31 მარტის ჩათვლით, იანვარი, თებერვალი, მარტის 3 თვე და მანამდე კიდევ ნოემბერი, დეკემბერი, ასე რომ 5 თვის განმავლობაში ფაქტობრივად საქართველო ემზადებოდა ახალი ნაბიჯების გადასათვლელად, რომელიც საქართველოსთვის იყო სასიცოცხლო მნიშვნელობისა და მართლაც მივახციეთ იმას, რასაც ეძღვნებოდა ყოველივე ესე იგი კანონი რეფერენდუმის შესახებ. ეს მე მინდა გაგაცნოთ, აი ორი ძირითადი მუხლი და შემდეგ უკვე გასაგები იქნება ყველაფერი. მუხლი პირველი, რეფერენდუმის ცნება. რეფერენდუმი არის საყოველთაო სახალხო კენჭის სახელმწიფოებრივი ცხოვრების დიდმნიშვნელოვანი საკითხების გადაწყვეტის საქართველოს რესპუბლიკის კანონების მიღების საზოგადოებრივი აზრის გამოვლინების საშუალება. მუხლი მეორე, რეფერენდუმის ჩატარების ძირითადი პრინციპებია. რეფერენდუმის ჩატარების ძირითადი პრინციპებია საყოველთაო თანასწორი პირდაპირი საარჩევნო უფლების საფუძველზე ფარული კენჭის მასში მოქალაქეების თავისუფალი მონაწილეობა და მათი ნებასურვილის გამოვლინებისადმი კონტროლის დაუშვებლობა. საქართველოს რესპუბლიკის მოქალაქეები რეფერენდუმში მონაწილეობენ უშუალოდ და პირადად. რეფერენდუმის ყოველ მონაწილეს აქვს ერთი ხმა. მესამე, რეფერენდუმის მონაწილეები. რეფერენდუმში მონაწილეობის უფლება აქვს საქართველოს რესპუბლიკის მოქალაქეებს, რომელსაც რეფერენდუმის ჩატარების დღისათვის შეუსრულდა 18 წელი, გარდა იმ მოქალაქეებისა, რომელსაც საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭოს არჩევნების შესახებ კანონის მეორე მუხლი, მესამე, მეოთხე ნაწილების თანახმად არჩევნებში მონაწილეობის უფლება არ აქვთ. აქ იგულისხმება ის ხალხი, პიროვნებები, რომლებიც არ არიან დარეგისტრირებული როგორც საქართველოს მოქალაქეები და დროებით იმყოფებიან საქართველოს ტერიტორიაზე. მუხლი მეოთხე, რეფერენდუმის საკითხები და რეფერენდუმის სახეები. რეფერენდუმზე შეიძლება გამოტანილი იქნას წინადადებები იმ საკითხების შესახებ, რომლებიც საქართველოს რესპუბლიკის კონსტიტუციის თანახმად განეკუთვნება რესპუბლიკის კომპეტენციას. რეფერენდუმის საგანი შეიძლება იყოს
საქართველოს რესპუბლიკის ახალი კანონების მიღება, მეორე საქართველოს რესპუბლიკის კანონის ან მისი ცალკეული დებულებების გაუქმება ან შეცვლა, მესამე ისეთი გადაწყვეტილებების მიღება, რომლებიც განსაზღვრავენ საქართველოს რესპუბლიკის კანონების ან სხვა აქტების ძირითად შინაარსს, მეოთხე საქართველოს რესპუბლიკისათვის სხვა დიდ მნიშვნელოვან საკითხზე საზოგადოებრივი აზრის გამოვლინება, რეფერენდუმი ტარდება საქართველოს რესპუბლიკის მთელ ტერიტორიაზე, ავტონომიური რესპუბლიკის ტერიტორიაზე რეფერენდუმი შეიძლება ჩატარდეს იმ საკითხთან დაკავშირებით, რომლებიც საქართველოს რესპუბლიკის კონსტიტუციითა და ავტონომიური რესპუბლიკის კონსტიტუციით ავტონომიური რესპუბლიკის გამგებლობას განეკუთვნება. ავტონომიურ რესპუბლიკაში რეფერენდუმის ჩატარების წესი განისაზღვრება ამ კანონითა და ავტონომიური რესპუბლიკის შესაბამისი კანონით. Თქვენ ყურადღებას აქცევთ ალბათ, რომ ერთდროულად ჩატარდა ეს მთელ საქართველოს მთელ ტერიტორიაზე, ერთ დროს დაიწყო, ერთ დროს დასრულდა ყველაფერი და ჩვენ მოგახსენეთ ამის შედეგების შესახებ, რომელმაც მართლა რაღაც არაჩვეულებრივი მაჩვენებლები დასრულდა საქართველოს იმ ცხოვრებმა ყველა მოქალაქემ თითქმის მხარი დაუჭირა მოთხოვნას ამ მოთხოვნითაც სტარდებოდა რეფერენდუმი. Შემდეგი არის, რომ მუხლი არის საჯაროობა რეფერენდუმის მომზადებისა და ჩატარების დროის, საბერეფერენდუმო კომისიები რეფერენდუმს მომზადებენ და ჩატარებენ საჯაროდ. საბერეფერენდუმო კომისიები მოქალაქეებს ადგენ ინფორმაციას თავიანთი საქმიანობის შესახებ, კენჭისყრისათვის უბნების შექმნის კონს კომისიების ადგილსამყოფელი და სამუშაო საათების, კენჭისყრაში მონაწილეობის უფლების მქონე მოქალაქეების სიების თაობაზე. სარეფერენდუმო კომისიების ხდომებს ასევე კენჭისყრისა და უბნებში ხმების დათვლა შეიძლება დაესწრონ პოლიტიკური პარტიების, მასობრივი მოძრაობების, საზოგადოებრივი ორგანიზაციებისა და საინიციატივო ჯგუფების საამისო წერილობით უფლებამოსილი წარმომადგენლები. მასობრივი ინფორმაციის საშუალებები ფართოდ აშუქებენ რეფერენდუმის მომზადებასა და ჩატარების მიმდინარეობას. ამისთვის სარეფერენდუმო კომისიები მასობრივი ინფორმაციის საშუალებებს აწვდიან საჭირო ინფორმაციას. შემდეგ არის მუხლი რეფერენდუმისთან დაკავშირებული აგიტაცია, ამაზე მე თქვენ უკვე მოგახსენეთ. შემდეგ გახლავთ მუხლი მეშვიდე რეფერენდუმის მომზადებისა და ჩატარების მატერიალური უზრუნყოფა. სახელმწიფო ახორციელებს ამას, რეფერენდუმს ამზადებს სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯზე, ხდება რასაკვირველია. და შემდეგი არის უკვე დანიშნის უფლება. მერვე, საქართველოს რესპუბლიკის კონსტიტუციის შესაბამისად რეფერენდუმს ნიშნავს საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო, ხოლო მის მომზადებასა და ჩატარების ჩატარებას ორგანიზაციას უწევს საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს პრეზიდიუმი. ამ დონეზე ტარდება რეფერენდუმი, თუ გინდა რომ მართლა რეფერენდუმი ჩაატარო და გაიგო ობიექტურად საზოგადოების აზრი და თავად ის საკითხები, რომელიც შენ სარეფერენდუმოდ უნდა გაიტანა. შემდეგი არის უკვე რეფერენდუმის მომზადება, დანიშნვა აქ უკვე პრაქტიკული საკითხების მიმოხილვა გახლავთ. და შემდეგი საკითხი ახლავე მოგახსენებთ. აგერ არის შემდეგი, რომ პასუხისმგებლობა რეფერენდუმის შესახებ კანონის დარღვევისათვის, და ასევე არის ძალიან საინტერესო, რომ ესე იგი რეფერენდუმის შედეგების დადგენა რაიონებში, ქალაქის რაიონების მიხედვით სარეფერენდუმო კომისიების ხდომები და მთელი რიგი აქ არის რაიონის, ქალაქის, რაიონის მოქალაქეთა საერთო რიცხვი, რეფერენდუმის მონაწილეთა რიცხვი, კენჭისყრის მონაწილეთა რიცხვი, მოქალაქეთა რიცხვი, რომელმაც კენჭი უყარეს სარეფერენდუმოდ გამოტანილი საკითხის დადებითად გადაწყვეტას, იმ მოქალაქეთა რიცხვი, რომელმაც კენჭი უყარეს წინააღმდეგ ბათილად ცნობილი ბიულეტენების რაოდენობა და მთელი რიგი, სადაც უკვე ოქმი ფორმდება და იქ ყველაფერს აფორმებს კომისიის თავმჯდომარე, დივნები, და შემდეგ უკვე ამას ადასტურებს კომისიის თავმჯდომარე და მისი მოადგილე. შემდეგი გახლავთ რეფერენდუმის შედეგების შეჯამება, როდესაც უკვე დასრულდება. რასაკვირველია, სარეფერენდუმო კომისია თავის სხდომაზე საუკო სარეფერენდუმო კომისიიდან მიღებული ოქმების საფუძველზე ადგენს რეფერენდუმის შედეგების რესპუბლიკის მასშტაბით. ცენტრალური სარეფერენდუმო კომისია უფლებამოსილია ბათილად ცნოს რეფერენდუმის შედეგები ცალკეულ რაიონებში, ქალაქის რაიონებში, თუ დადგინდა, რომ შესაბამის ტერიტორიაზე რეფერენდუმის ჩატარების კენჭისყრის შედეგების დათვის ან მათი შეჯამების დროს იყო ამა თუ იმ კანონის სერიოზული დარღვევები. ამ ტერიტორიიდან
მიღებული მონაცემები, ბათილად არის ცნობილი შედეგების შესაბამისად, ბათილად არის ცნობილი და რეფერენდუმის შეჯამების შესაძლებლობაში არ მიიღება ცენტრალურ რეფერენდუმო კომისიის სხდომაზე, დგება ოქმი. ოქში აღინიშნება მოქალაქეთა საერთო რიცხვი, რეფერენდუმში მონაწილე, რეფერენდუმის მონაწილეთა საერთო რიცხვი, კენჭისთვის მონაწილეთა საერთო რიცხვი, მოქალაქეთა რიცხვი, რომელსაც კენჭი უყარეს რეფერენდუმად გამოტანილ საგის დადებითად გადაწყვეტას, იმ მოქალაქეთა რიცხვი, რომელსაც კენჭი უყარეს წინააღმდეგ, ბათილად ცნობილი ბიულეტენების საერთო რაოდენობა და შემდეგ საბოლოოდ უკვე ოქმი, რომელზეც უკვე მოგახსენეთ ყველა ოქსზე ხელსაწერენ დივნებს, შემდეგ თავმჯდომარეს მოადგილეს, შემდეგ კი უკვე თავმჯდომარე სარეფერენდუმო კომისიის თავმჯდომარე. რეფერენდუმ შემდეგი არის რეფერენდუმის შედეგად მიღებული გადაწყვეტილების ძალაში შესვლა. რეფერენდუმის შედეგად მიღებული გადაწყვეტილება ძალაში შედის მისი გამოქვეყნების დღიდან და აქვს იურიდიული ძალა და არის საბოლოო. შემდეგი არის რეფერენდუმის განმეორებით ჩატარება, რეფერენდუმისათვის მზადების შეწყვეტა, ცვლილებების შეტანა სარეფერენდუმოდ გამოტანილი საკითხების პროექტებში, ერთსა და იმავე საგზე რეფერენდუმის განმეორებით ჩატარება შეიძლება მხოლოდ 2 წლის შემდეგ და არა მაშინვე და რაღაც ეს გაურკვეველი, ნუ საქართველოში რასაკვირველი რეფერენდუმი არ ჩატარებულა 91 წლის მერე და მონაცემებით ეყნობიან, როცა უნდა საქართველოს მოსახლეობა მისცა საქართველოს დამოუკიდებლობას, აცხადებენ და ეგრეთ წოდებულ თავიანთ კონსტიტუციაში დაფიქსირებული აქვს, რომ 91 ეყნობა რა საქართველოს 1991 წლის 31 მარტს ჩატარებული რეფერენდუმის შედეგებს და ამ დროს აკეთებს სულ სხვა რამეს, ისევე როგორც რეფერენდუმზე გამოტანილი ყველა საკითხი, რომელსადაც მითითებული იყო, რომ დამოუკიდებელ საქართველოს მისცა ხმა საქართველოს მოსახლეობის თითქმის 98%-მა, აქ იგნორირება მოხდა და მე ამას ამავდროულად მინდა აღვნიშნო ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომ რატომღაც დღეს რო კითხო საქართველოს მოსახლეობის რიცხვს დაგისახელებენ რაღაცა იმას დაახლოებით, რაც არის დღეს და უცებ ეგრეთ წოდებული არჩევნების დროს იღებენ იმ მონაცემებს, რომელიც იყო 1991 წელს. არა მეგობრებო, ბევრი რამე გეშლებათ კი არა საერთოდ, ნუ აყალბეთ ყველაფერს, იმიტომ რომ სიყალბე სიცრუე ეს ყველაფერი არის, ითვლება დანაშაულად და დამნაშავენი რა პასუხისგებლობის წინაშე აცაყენებენ საკუთარ თავს და იმ ორგანიზაციებს, რომელსაც გაყალბებაში საერთოდ დიდი პრაქტიკა აქვს მიღებული. სხვათშორის მე უნდა აღნიშნო, რომ უცხოეთი განცხრებული არის იმით, რომ საქართველოში ჩვენ დავაფიქსირეთ გაყალბების არჩევნების, ეგრეთ წოდებული არჩევნების პერიოდში 27 მეთოდი ქონიათ გაყალბებისა და მე მგონი 27 უნდა 27 მაპატეთ, 27 უნდა გავამრავლოთ ახლა ალბათ 1-4-ზე ან 5-ზე, იმიტომ რომ ისე ხართ არიან დახელოვნებულები, რომ ხალხს მისვლა არ ჭირდება, ისე მოდის ყუთებით სავსე ხელმოწერილი წინასწარ არ თვევთ. ეს არის ლამაზი, აბა, ეს არის კონსტიტუციურად ჩატარებული არჩევნები, როდესაც რაღაც პროექტებით შემოდიხართ იმისათვის, რომ ჩამოართვათ პირადობის მოწმობა მოქალაქეებს, რათა სარეგისტრაციოდ გამზადებული რო გახდეთ ეს მათი მონაცემები და ამის შემდგომ უკვე გარანტია აქვთ იმისა, რომ ეს არის ფალსიფიცირებულია და არ ხსენიათ, რომ ეს ფალსიფიცირებული არჩევნები ყოველთვის ვერასოდეს ვერ მოგიტანთ ვერაფერს, იმ გარდა იმისა, რომ ხილებული ხართ ყველა ეგრეთ წოდებული არჩევნების დროს. როგორც არ უნდა მოისყიდოთ ისინი უცხოელი დამკვირვებლები, ერთს მაინც გეტვით, რომ მათ აქვთ ორი ბლანკი, ერთი სადაც მათ უწერიათ რეალურად რა მდგომარეობა და მეორე უწერიათ ის, რასაც მათი სახელმწიფოს მეთაურები უბრძანებენ. ასე რომ ის მეორე ბლანკი გამოყენებული იქნება თავის დროზე, როდესაც დადგება საკითხი და ჩვენ როდესაც დავაყენებთ ამ საკითხს საჯაროდ თელი მსოფლიოს წინაშე. იმიტომ თუ არის საერთაშორისო სამართალი, მოდით გამოვიყენოთ ეს საერთაშორისო სამართლით გათვალისწინებული ის უფლებებით, დავაყენოთ საკითხი, როგორ შეიძლება ესე და მისაღები იყოს ის და როგორ შეიძლება იყოს მისაღები ეს ფორმა. უცებ ავარდება სადაც ლამის 5 მილიონი იყოს ქართველების ისუ, როდესაც
Cargat iti tu teli sa cartul mocrile, gombeșo, zdaim, zgavso sa cartul, deda calafit, vidi si, teli raione, pita, da, duhot ilionent, vidi si. Ehot se vidi, ucuele, ceamă, ditoare, ucuele, nu rapers, nu ehot se vidi, ucuele, vidam și eu, ca gata, ca eu, nepsi, ar ceamă, ulen, tu ceamă, ulen, ac, ai, revent, ihidien, rați. Tavadim, rasa stavad chatulian sačiro da danarčeni qualaferi darčeba ise, magam erti ramets gaxsovdet, amaze memekneba saobari, magam jer ara arsebobs dadgenileba sakartvelos respublikis uzenesi sabchos 1992 წლის 13 მარტისა, romlis ganmartebas ekhla განმარტების დრო ეხლა არ არის, ვინაიდან მე მხოლოდ ჯერ მასე იანვრის თვეზე ვარ და შემდეგ უკვე მოგახსენებთ თან 91 წელზე. Მე მოგახსენებთ რომ რისი უფლებები გაქვთ და რისი არ აქვთ. Ასე რომ თავისთავად რეფერენდუმმა რაც დაამტკიცა, იმ რეფერენდუმის მორჩილი უნდა იყოთ. კანონმორჩილება არის მთავარი და თქვენ რადგან კანონმორჩილები არ ახართ და არ გოთ ყოველდღიურად ამას, ამიტომ პასუხისგებლობაც გეკისრებათ. Არა მხოლოდ ერის წინაშე. Არა, ეს უკვე საერთაშორისო სამართალი, რასაც ისვალისწინებს აი ესე. Როგორც არ უნდა, აქ უკვე არის დადგენილება. Მე-19 რეფერენდუმ საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭოს დადგენილება. Მე-19 რეფერენდუმის შესახებ საქართველოს რესპუბლიკის კანონის სამოქმედოდ შემოღების თაობაზე საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭო ადგენს რეფერენდუმის შესახებ საქართველოს რესპუბლიკის კანონი სამოქმედოდ შემოღებულ იქნეს გამოქვეყნებისთანავე საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭოს თავმჯდომარე ზვიად გამსახურდია ქალაქი თბილისი 1931 წლის 29 იანვარი. Შემდეგი არის საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭოს დადგენილება ნომერი 20 საქართველოს რესპუბლიკის სახალხო მეურნეობის მართვის სტრუქტურის შესახებ. Მართვის სტრუქტურები როგორი უნდა იყოს საქართველოში? Აქ არის მითითებული სამი, ასე ვთქვათ, სამი ძირითადი დადგენილებას, ესე იგი ეკონომიური კანონების. Საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭო, რომელმაც მოისმინა საქართველოს რესპუბლიკის მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარესა და სახალხო მეურნეობის მართვის სტრუქტურების შესახებ, აღნიშნავს მოხსენებაში რესპუბლიკის სახალხო მეურნეობის რაციონალურად გაძღოლის რადიკალურ რეფორმას, მოიცავს მართვის ორგანოების საქმიანობის ყველა სფეროს. უზენაეს საბჭოს მიაჩნია, რომ ამგვარი სისტემა უზრუნველყოფს რესპუბლიკის სახალხო მეურნეობის სოციალური სფეროს განვითარებას, რეალურ დაჩქარებას, დინამიზმს, ხელშეუწყობს ეკონომიკური კანონებისა და მეთოდების გამოყენების სახალხო მეურნეობის ხელმძღვანელობის. საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭო ადგენს ძირითადად მოწონებულ იქნა საქართველოს რესპუბლიკის მინისტრთა საბჭოს მიერ წარმოდგენილი რესპუბლიკის სახალხო მეურნეობის მართვის სტრუქტურა, მეორე საქართველოს რესპუბლიკის მინისტრთა საბჭომ სახალხო მეურნეობის მართვის ძირითადი მიმართულებების საბოლოო დამუშავებისას გაითვალისწინოს უზენაეს საბჭოს სესიაზე დეპუტატების მიერ გამოთქმული წინადადებები და შენიშვნები და საქართველოს რესპუბლიკის მესამე საქართველოს რესპუბლიკის მთავრობა მოქმედ კანონმდებლობას შესატანი მოქმედ კანონმდებლობაში შესატანი ცვლილებები და დამატებითი წარმოებები წარმოადგინოს მორიგს თომაზე განსახილველად და დასამტკიცებლად. ზვიად გამსახურდია 1931 წლის 21 იანვარი. შემდეგ არის უკვე საქართველოს რესპუბლიკის დადგენილებას ნომერი 21 შინაგანი ჯარების ეროვნული გვარდიის რიგებში 1931 წელს წვეამდეს და გაწვევის შესახებ. ეს უკვე ვიცით 18 წლის ასაკიდან გაწვეულები არიან და აქ უკვე მე სათაურებს მოგახსენებთ მარტო. Შემდეგი არის 20 საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭოს დადგენილება ნომერი 22 შინაგან ჯარში ეროვნულ გვარდიაში გაწვევის წესი დროებითი დებულების დამტკიცების შესახებ. Ზვიად გამსახურდია 1931 წლის 29 იანვარი. Შემდეგი გახლავთ 23 ესე იგი დადებულება შინაგან ჯარებში ეროვნულ გვარდიაში გაწვევის წესის დროებითი დებულება და იქ არის მთლიანად მითითებული რა დებულებებით უნდა იხელმძღვანელონ უკვე შინაგანი ჯარების წევრში გაწევრ შესულმა და